გუნდების სტუდიაში და კონკურსის პირობებზე გავჩერდით. Ხო, როგორც ვამბობდი, გამომცემლობებმა პროდიუსერებთან, პროდიუსერების წინაშე წარადგინეს თავენ გამომცემლობის მიერ გამოცემული მათი შეხედულებით საუკეთესო ლიტერატურული ნაწარმოებები და სწორედ აი აქედან დაიწყო ეს აქტიური თანამშრომლობა მათ შორის. შემდგომში კინოცენტრმა უკვე ჩვენ გამოვაცხადეთ კონკურსი სცენარის შექმნასთან დაკავშირებით. ეს კონკურსი სხვა შორის ამ მომენტშიც გამოცხადებული არის, ანუ 10 ივნისამდე არის შესაძლებელი განაცხადების შემოტანა. შემოსული განაცხადებიდან შერჩეული იქნება 5 საუკეთესო პროექტი და ამ პროექტების დაფინანსება, იმისათვის რომ ამ პროექტებიდან რეალურად თრიტმენტიდან პროექტი მიყვანილი იქნას უკვე დასრულებულ სცენარამდე. ეს უნდა მეკითხა, განაცხადი, ვთქვათ, არა ისეთი გაგებით, რასაც ქვია განაცხადი, ხო? რა ვინაიდან ყოველას შეუძლია მიიღოს მონაწილეობა, ასე ვთქვათ, ამ პროფესიის წარმომადგენლებს, როგორი ტიპის უნდა იყოს ეს, ანუ საიდან ხდება შერჩევა შემდეგ? ანუ ფუთი საუკეთესოს. წარმოადგენელი უნდა იყოს იქნას თრიტმენტები. თრიტმენტი არის რეალურად დავარქვათ ესე სცენარის მოკლე ვერსია, რომ სინოფსისელი და სცენაზე მოკლე. სცენარსა და სინოფსის შორის ეს არის დაახლოებით 25 გვერდი. 25 გვერდი და ჩვენ ამ დროს ვერტფერმა გადაგვიფრინა, რომელიც როგორც ჩანს, დავით და ცოტა შეკვეშია. და სწორედ აი ამ ასე ვთქვათ, ამ შექმნილი თრიტმენტის საფუძველზე კომისია მოახდენს საუკეთესო 5 პროექტის შერჩევას. შემდგომში უკვე ეს 5 პროექტი, როგორც უკვე ვთქვი, დაფინანსდება და ამ 5 პროექტიდან შეიქმნება სცენარები და საბოლოო მიზანი ჩვენი არის ის, რომ 2018 წლისთვის, როდესაც ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე საქართველო არის სპეციალური სტუმრის სტატუსით მიწვეული, აი ამ დროისთვის ჩვენ უკვე გვქონდეს ფილმი. ანუ როდესაც ჩვენ უკვე ამ სცენართან დაკავშირებულ პროცესებს ჩავამთავრებთ და მორჩებით, შემდგომში უკვე გამოცხადდება კონკურსი უკვე ფილმწარმოებაზე. დაფინანსება, ანუ კინოცენტრის გავლით მოხდება, რა თქმა უნდა, მაგრამ კინოცენტრის არსებულ ბიუჯეტს ეს არ დააწყება, ასე ვთქვათ, არ შეეხება. ეს დამატებითი დაფინანსება ამისათვის წამოვა, რა თქმა უნდა. სწორედ ჯიურისტორებთან მინდოდა ასეთი კითხვა დამესვა. მაინც სუბიექტურია, ხო? თითოეული ადამიანის ახმა გარკვეული ისტორიის მიმართ, გარკვეული ამბის მიმართ, რომელიც ამ მოკლე სცენარში იქნება მოცემული. ქალბატონო, თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორი უნდა იყოს, თქვენ რას ეძებთ, როგორი წარმოგიდგენიათ იმ ერთი საუკეთესო ფილმის, ასე ვთქვათ, კრიტერიუმები? ალბათ ერთი შეარჩიეთ. იცით, მაინც სუბიექტურია ყველანაირი შეფასება, რაც არ უნდა გინდოდეს, რომ ობიექტური იყოს, უნდა ისტორია მოგეწონოს, უნდა საინტერესო იყოს. იცით, არსებობს კარგი ლიტერატურა, მაგრამ კინემატოგრაფიული არა და კინემატოგრაფიული სიუჟეტი მაინც უნდა ისტორიას, რაღაც განვითარებას, ამბავი უნდა იყოს მოყოლილი და კონდეს რაღაც თავისი განვითარება. თან ის, რომ ეხლა ახალგაზრდებმა და თანამედროვე ქართული ლიტერატურა ჩაებმევა აი ამ კონკურსში და შეიძლება ქართული კინო დაუბრუნდეს თავის საინტერესო და კარგ ტრადიციებს. და მგონი დაუბრუნდა უკანელ. შეიძლება. აი, იცით, საინტერესოა, იმიტომ რომ ურთიერთობა ახალგაზრდა რეჟისორებსა და თავის ტოლ მწერლებს შორის ძალიან საინტერესოა. ერთი თაობა, ერთი ტკივილი აქვთ, ერთი ხედვა აქვთ. თან შეიძლება სულ სხვადასხვა კუთხით და იცით, როდესაც კარგი სიუჟეტია, კარგი სცენარია, ძალიან უნდა ეცადო, რომ გააფუჭო. ესე იგი, რეჟისორმა ძალიან უნდა ეცადო და აი ცუდი სცენარიდან ძალიან ძნელია კარგი ფილმის გაკეთება და ამიტომ ძალიან დიდი იმედია, რომ აი ხო, იცით, ქართული ლიტერატურა ძალიან საინტერესო გახდა. აგერ მსოფლიო ანთოლოგიაში, ამერიკაშია გამოცემული უკვე მსოფლიო ანთოლოგია მოკლე მოთხრობისა, ქართული მოთხრობები შევიდა შე, იცით, საინტერესოა. ესე იგი, ის, რასაც საშუალება აქვს იმ ნიჩს
რას ვიზეც საშუალება აქვს და რასაც საშუალება აქვს რომ ცოტა გასცდეს ფარგლებს გარეთ ითარგმნოს ფილმი გადაღებული იქნას ფესტივალზე მოხდეს ყველაფერი საინტერესო ჟღერს ამიტომ ვეცადოთ რომ მივცეთ საშუალება ამ გაჟღერების და აი ამ საერთაშორისო ასპარეზის რაღაც მიღების. ეხლა ეს კითხვა მინდა დავსაუბროთ, არ ვიცი, გამომეპარა გისმენდით ძალიან ყურადღებით. დათო არის იმ თაობის წარმომადგენელი, რომელიც უკვე 21 საუკუნეში ქმნის და ქმნის ძალიან კარგ დრამატურგიას, რომელიც იდგმება ძალიან წარმატებულად და ასე შემდეგ. ყველამ ვიცით. თქვა შეარჩია, თქვა შენ შეარჩიე თქვენთან ყველასთან შეთანხმებით, როგორც ხდება სცენარი. იესაც როცა იწერება ძალიან მნიშვნელოვანია ვინ აიღებს და ვინ გააკეთებს და აი რამდენად ღებულობთ მე მონაწილეობას თქვა რეჟისორი ვინ იქნება ეს როგორ ხდება ეს უკვე კითხვა არის კინოცენტრთან კარგი როგორ არის პირობებში ხო ხანო სცენარის განთავების აი ეს კონკურსი რომელიც არის გამოცხადებული პირდაპირ კავშირში არ არის ფილმ წარმოების კონკურსთან. ანუ ანუ პრაქტიკაში ესეა, როდესაც სცენარით განაცხად, ანუ თრიტმენტით განაცხადს შემოიტანს, ასე ვთქვათ, განცხადებული. და თქვათ გამოიმარჯვა ჟიური მაირჩია 99% შემთხვევებში მას უკვე პროდიუსერი, ანუ პროდიუსერთან ერთად მას უკვე ნამუშევარია ამ თემაზე და უკვე დაახლოებით მაინც იციან ერთობლივად ვის ანუ რეჟისორი ვინ შეიძლება იყოს მაგრამ ამ შეიძლება ვიღაც სულხან რეჟისორმა უცხოთა ამ კონკურსის შემთხვევაში ეს არის უშუალოდ სცენარის განვითარების კონკურსი კონკრეტულად რაზე ჩვენ დღეს საუბრობთ ამიტომ ის უკვე შემდგომი ეტაპია რომელიც ჩალკე სხვა განხილვის ეტაპია თქვენ რომელიც უნდა დაასრულოთ ვერ ალბათ ერთ ძალიან მნიშვნელოვან ნიუანსს დავამატებ რომ როდესაც უკვე ფილმ წარმოებაზე გამოცხადდება კონკურსი, ნუ თქვი, მაგრამ გავიმეორებ, რომ იქ არ იქნება არანაირი შეზღუდვა, არ არის სავალდებულო, რომ მაინც და მაინც ამ განვითარებული სცენარებიდან ამ ხუთი სცენარიდან იქნას და უშოთ არ შეიძლება. შეიძლება ვიღაცამ დამოუკიდებლად დაწეროს შესანიშნავი ეკრანიზაცია, მიიღოს მონაწილეობა, იმიტომ რომ აუცილებლად ამ ხუთიდან არ შეირჩევა საბოლოოდ ის ერთი, რომელიც უნდა დაფინანსდეს ეს. არ არის აუცილებელი პირობა. მე როგორც ვიცი, სცენარის განვითარება ახსენეთ და უცხოელი კონსულტანტებიც იქნებიან ჩართული. მას შემდეგ რაც შერჩეული იქნება კომისიის მიერ ხუთი სცენარი, რომელსაც განვითარებისთვის მიეცემა გრანტი, ამის შემდგომ კინოცენტრი მოლაპარაკებული არის და ჩამოიყვანს ფრანგ სპეციალისტ, რომელიც არის ადაპტაციის, ასე ვთქვათ, თვალსაზრისით და ლიტერატურული ნაწარმოების ეკრანიზაციის თვალსაზრისით ძალიან, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი სახელი, ასე ვთქვათ, მთელი ევროპის მასშტაბით და ძალიან გამოცდილი, ეს არის იზაბელ ფოვიე, რომელიც ივლისში ჩაატარებს სპეციალურ ვორკშოპებს და ტრენინგებს ამ ხუთი ავტორისათვის ამ სპეციფიკების, ასე ვთქვათ, უფრო მეტად ნიუანსებში ჩასვლის მიზნით. მე როგორც ვიცი, ფრანკფურტის ბაზრობა მოიცავს მთლიან გერმანიას, ასე ვთქვათ, და თუ იქ იქნება ნაჩვენები შემდეგ ეს ეკრანიზაცია, ესეც საკმაოდ ფრანკფურტის ბაზრობა არის წიგნის სამყაროში ევროპის მასშტაბით ყველაზე დიდი მოვლენა, ყველაზე მთელ გერმანიაში. ძალიან დიდი რამ არის, აი უზარმაზარი თავისი პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობითაც და აი თითქოს ესეთი უშუალო კავშირის დაჭერა წიგნის ვთქვათ, რატომ ჩაერთო თითქოს ძნელია, მაგრამ სულაც არ არის ძნელი. მოვინდომებთ, იმიტომ რომ არსებობს ესეთი მაგალითები, რახან კინო ძალიან პოპულარული მედიუმია და წარმატებულ ფილმს ბევრი ადამიანი ნახულობს უფრო ადვილია, ასე ვთქვათ. მეტ ადამიანს მოაწონო წარმატებული ფილმი მსოფლიოს მასშტაბით, მერე მისი ვთქვათ წარმომავლობის ქვეყნის, მისი კულტურით დაინტერესება თუ იმ ნაწარმოებით დაინტერესება, რომლის საფუძველზეც ეს არის გადაღებული, არის ბევრად უფრო იოლი და ბევრად უფრო მომგებიანი. როგორში დადგეს იქა? ცხადია, ცხადია. აი ვთქვათ, არის ესეთი შემთხვევები მაგალითად ქართული ლიტერატურაში, როდესაც ვთქვათ ადამიანი, რომელიც წარმატებულია როგორც კინორეჟისორი არის, დაუშვათ ნანა ქთიმიშვილი და მისი ეს წარმატებული ფილმი გრძელი ნათელი დღეები, ნანამ დაწერა ახლა რომანი ამ კონკურსთან უშუალოდ ამას გასწავლა და ინტერესი ამ რომანის მიმართ ძალიან დიდია, სწორედ იმიტომ რომ ნანა არის კინოში უკვე და ვთქვათ მე ვიცი რომ გერმანელი გამომცემლობები დაინტერესდნენ, უკვე დაინტერესდნენ, აი ერთი კვირის წინ აი ესეც ხდება და ვთქვათ ერთ-ერთი მეორეს კინო და ლიტერატურა ამ შემთხვევაში ხელს უწყობს. ხო პროგვეზარებო უდრე
ფილმის ნახვა. მაგეთქენ. აი ეს არის. და მოდით გავაკეთოთ ისე რომ კინო ჩადგეს ლიტერატურის სამსახურში და ლიტერატურა კინოს სამსახურში. მეორე საგანო. ფრანკფურტის ტიპის ბაზრობასთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანია ერთი. ხო, ძალიან მოკლედ ჩვენ მქონდას ამ დავიწყებით ამ პროექტს მოლაპარაკება ფრანკფურტის ტიპის ბაზრობის ხელმძღვანელობასთან დირექტორთან. Да, мне хочется это შეთანხმებას, რომ ის ფილმი, ის პროექტი, რომელიც გამოიმარჯვებს, აი ეს ლიტერატურული ნაწარმოები, მისი თარგმნა მოხდება ფრანკფურტის ციგის ბაზრობის მიერ და იქნება წარმოდგენილი ფრანკფურტის ციგის ბაზრობას. ესეც მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებები ამ მართლა ძალიან მნიშვნელოვან წამოწყებას და ინტერესით ველი თითოეულ ეტაპს ამ კონკურსში. წარმატებები და დიდი მადლობა.